აი ესე მიდიხარ რიბაიდოვის ქუჩაზე. აი ესე. და უცბად. აქ ნაგვის ყუთები დღეს და უცბად ხედავ. ოპა! ვიღაცა შუა ტროტუარზე აქ. აი ეს გამოჭედილი, ანუ ვერ გაივლი რა აქ რა. აა ესე. აფერი კიდ გზარი, ჩეულები რაღაცა და აი ტროტუარზე ესე გამოჭედილი. და მე რა ესე. ახვიდე, აუარო. და მე მიდიხარ ესე. აი რიბეძორის ქუჩა, აი რეზოა. მაშინ მაგასინ. აა ქეთან ხვიდან ბატონო. ო მაგარია ვიღაცა, ხარის იღირცია ეს. ვიღაც ვინც ეს ჩაიდინა. აი ესე რიბეძორის და ჭავჭავის კუთხეში დაახლოვით, ყრია ესე რა, ჯგრულად რა. მაგარია. აჰა. ოპა, საღოლ ძმაო.